ნავერთიცამე პოლიტიკაში არასოდეს არ ვერები, მაგრამ ეს არ არის პოლიტიკა, ეს რაც არის, ხო, ბიანიო. სინამდვილე და ჩვენი ტკივილი. აი, ტკივილი ნამდვილად და ვისაც გონია რომ ოსეთი რუსეთია, მაშინ ტვინი დაუკარგავს. არც ერთ შემთხვევაში არ იქნება. და არასოდეს არ მოხდება ეგ. Anyway, so მე როგორც სამხრეთ ოსეთის წარმომადგენელი, წარმოშობით იქიდან ვარ. ჩემი სამშობლოა საქართველო და ჩემი ოსეთი საქართველოშია. დანარჩენი Браво, Гоша. ვისაც არ მოსწონს, ავიდნენ რუსეთში. Thank you. Thank you. და მადლობა თქვენ ამ ყველა